Borjomis municipalitetis gamgeobis da sakrebulos tanamshromulebi dges dilidan platos territoriaze ganatsilden saqopatskhovrebo narchenebisgan mat tqe da gzis tsentraluri natsili gatsmindes. Kheli municipaliteti titkis gamosulebi vat da vasultavs territoriebs da gvikharia ra titkos patara tsvlili shegvak chvens am как сакмеანობაში მარტო სამსახურები კი არა მოსახლეობაც უნდა იღებდეს ინტენსიურად მონაწილეობას იმიტომ რომ ცოტა ჩვენ თვითონ ან ხარ რაღაცის რაღაცას აკეთებ ალაგებ მე სურვილი გიჩდება რომ იმას მოუარო რაც ნაკლებად არის მოსახლეობაში ახლა ჩვენს ვალაგებთ მიმდებარე ტერიტორია სიმართლე გითხრათ შედარებით არ არის ისეთი რთული ნაგავი ძირითადად არის ესეთი პლასტიკური საყოფაცხოვრებო ნარჩენები Municipalitatis დაქვემდებარებაში არსებული სამსახურების თანამშრომლები კი ცენტრალური პარკისა და გოგირდის საბანოების ტერიტორიამდე განაწილდნენ. დასუფთავების საერთაშორისო კამპანიას ბორჯომი ყოველწლიურად უერთდება. Მე მინდა აქტიური მონაწილეობისკენ მოუწოდო მოსახლეობასაც და მინდა აღვნიშნო რომ ეს არ არის ერთჯერადი აქცია ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის, იმიტომ რომ რეგულარულად ხორციელდება ესეთი აქციები, შაბათობები, ზრუნავთ. Garemoze ჩვენ რაიონზე, სისუფთავეზე და ეკოლოგიურად სუფთა გარემოზე და მინდა თხოვნით მიმართო ყველას რომ ხელი შეგვიწყონ. Დავასუფთავოთ მსოფლიო, დავასუფთავოთ საქართველო. Ამ სახელწოდებით დასუფთავების საერთაშორისო კამპანია 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. აქციას მთელი საქართველო უერთდება. პროექტი გარემოს დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ფინანსური უზრუნველყოფით ხორციელდება.